მოგესალმებით ბატონო ილია. დღესდღეობით სტუმარია, აღნიშნავთ რომ ოქროს თაობის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი, საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ბრინჯაოს ორგზის მფლობელი, გადამწყვეტ შეხვედრაში ორი გოლის ავტორი მოსკოვის ტორპედოს წინააღმდეგ. 249 ჩატარებული შეხვედრა დინამოს შემადგენლობაში, აქ იგულისხმება საერთაშორისო მატჩებიც, საბჭოთა ჩემპიონატის და 60 გატანილი გოლი თქვენს ანგარიშზე. მოგეთ სანამ ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიებს მოყვებით, პირველი ის გვინდა მოვისმინოთ საერთოდ ფეხბურთში როგორ მოხვდით და შემდეგ დინამოში როგორ მოხვდით. ამას თუ გავეცანებთ. დიდი მადლობა მოწვევისათვის და ეხლა საერთოდ ფეხბურთში მოვხვდი, გეტყვით ეხლა, იმიტომ რომ დავიბადე მე სხვადასხვა ბათუმში და ვიზრდებოდი ბათუმში. მერვე კლასამდე ვიყავი ბათუმში. მაშინ კაცი ბიჭების ცალკე იყო სკოლა და მეცხრე ვაჟთა სკოლა იყო ესეთი ჯაფარიძის სკოლაში ბათუმის. ხო და იქ სწავლობდი მერვე კლასამდე და მერე გადმოვედი ბიძაჩემო წავმიყვანა ლანჩხუთში. ლანჩხუთისად სწავლობდი იქ ჩიბათის საშუალო სკოლაში და ლანჩხუთში რო ნახეს ესე იგი რომ ბათუმის პიონერთა პარკში ფეხბურთის თამაში დავიწყე სკოლა რო ჩამოვა თანც ვინ იყო ბორი აფროლოვი იყო ბათუმელი და დინამო და რო წამოვიდა ჩამოვიდა ბათუმში და პირველმა მაგან პიონერთა პარკში ბათუმის პიონერთა პარკი მაშინ ცნობილი იყო სად იყო რომელიმე ქვე ისეთი პარკი როგორიც ბათუმში იყო ტბა შუაში და გარშემო მთელი ეს რო იტყვიან ძალიან კარგი ლამაზი ხეობა და ყველაფერი და იქ სტადიონი იყო და იქ ჩამოაყალიბა ბორი აფროლოვი რო წამოვიდა დინამო და ჩამოაყალიბა ბავშვთა საფეხბურთო სკოლა და ეს ბიჭები ვინც იყავით პატარები მაშინ 14-15 წლები ყველა წავედით და ჩავეწერეთ და იქიდან დაიწყო ჩემი თუ შეიძლება ასე ითქვას ფეხბურთის კარიერა ბათუმის პიონერთა პარკიდან ბორი აფროლოვის ხელმძღვანელობით. მერე გადმოვედი მერვე კლასში ბიძაჩემო წავიყვანა ლანჩხუთში და ჩიბათის საშუალო სკოლაში გავაგრძელეს სწავლა და ნახეს რომ მე აი მოთამაშიაო ბავშვებში იმაშიო და ამიყვანეს ფეხბურთს ედუარდ შევარდნაძის ძმა სხვადასხვა ევგრაფი შევარდნაძე იყო მაშინ გაზეთის მთავარი რედაქტორი იყო ლაჩხუთის გამომცემლობის მთავარი რედაქტორი ძალიან კარგი პიროვნება იყო და ის ხელმძღვანელობდა სპორტს და განსაკუთრებით ფეხბურთს და რო უთხრეს რომ აი ბათუმიდან ახალგაზრდა ბიჭია ვილიაო და კარგიაო ნახა და ლადონ არიმანიძე იყო მაშინ ჩამოყვანილი თბილისიდან ლადონ არიმანიძე იყო ტოდოში თამაშობდა ადრე და წვრთნელად და უთხრა და ნახეს და ამიყვანეს და აი დაიწყე იქედან ჩემი კარიერა რო ნახეს ჩემი თამაში აქეთ ახალგაზრდული ნაკრები ყოველ წელიწადს თამაშობდა ახალგაზრდული ბავშვთა ახალგაზრდული ნაკრები ახალგაზრდა ნაკრები თბილისში რომ ამოერჩიათ ახალგაზრდები მომავალი ახალ და რო ნახეს ჩემი თამაში ნუ დამტოვეს ანდრო ჟორდანიამ რო ნახა უთხრეს რომ ესეაო და დამტოვეს და ნუ ამიყვანეს უფროსორად და ჩემ უფროსორად გამოუშვეს მე ლევანი იყო ჟორდანია ანდრე დიმიტრიჩმა ჟორდანიამ გამოუშვა ლანჩუჩი რომ ილია ჩამოიყვანეო და წავედით მე ოჩამჩირეში მოსამდნელ პერიოდი და იქიდან დაიწყო ქუთაისში ვითამაშე ერთი წელიწადი ბეკლაში და ანდრო ჟორდანია რო წამოვიდა 59 წლის დასაწყისში დინამოში წამოგვიყვანა 59 წლის 5 იანვარს დაიწერა ბრძანება დინამოში ჩარიცხვის შესახებ ჩემი და ლევან ჟორდანია დინამოში წამოიყვანა ანდრე დიმიტრიჩმა ჟორდანიამ ლევანი კაი პიროვნება იყო სხვადასხვა და კაი მონაცემები აი იქიდან დაიწყო ჩემი ფეხბურთის კარიერა. დინამოში ვიყავი 10 წელიწადი. 68 წლის ბოლო 5 წუთიანი გამაცილეს რა უბრალოდ. გამოვედი 68 წლის ბოლო თამაშზე. 68 წელში გუნჩი ვიყავი, მაგრამ უბრალოდ არ მითამაშია უკვე რა. თქვენ შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი ფეხბურთელი ხართ, რადგან გიასპარეზიეთ თასის ბევრ გათამაშებაში ხართ ჩემპიონი საბჭოთა კავშირის, რაც ძალიან ბევრი ფეხბურთელისთვის მიუწვდომელი წარმატება იყო და ასევე ორჯერ ფლობდით
Brinjaus medals. Atât scara s-a mus de ot hit zeli. Cartul i pergurtis tu saer tot dar am xolot dinamut bilisis tu stai lian istorie ulida. Sa zei mutarigia. Rogurtzi kna beuri dablu cu bis. Sabjota xeli suple evident beuri. Sar be bis chemdeg. Dinamo moi bova iset es sanatreli ocrus medalevi. Da, scuza, ce ori zgâțuat în nebda, ai tu un accent, moi povă, samo zda utrzile. Ai zustat, cite rai, oe, hlava, butiși, ese timist, mara, avața, rusuli șovinizmii, oe, twist, merat smasul istoria, zogă da, hotă, marto, moscovis gunde, virmen, campione, sul, moscovis dinamo, spartaki, torpedo, locomotiv, CSKA, da, ai zgund, locomotiv, merei, o mehute. Este nerecunoscut și este sigur om, ai sunt moscovici gunde bila. Ce vișe la uprosorat, ca cum ar fi imgage, bitrom, samo zda o tucel și mașin, tavro bagada agenes. Hrușovi gada agenes, torem. Pri Baltikar, Svindanișna, da, tașkanči, da, mate biti i sigur. Kazam codi, okros mači. Da, legendarul tamashi. Ho, legendarul tamashi, o Tashkentchi tore. Vindanishnavda mashin ai, rakvia Pribaltikel msach. Da, svadashoris im tamashi shemdeg chven im Pribaltikel msach, augzales 5 tseli ar umsajia, rato moagebia tvilis, esegi tsarmogidgeni, esegi unda tants mere ra iqo. Burti sheagdes daqebistanave imat, magram tamash garem dgomareoba iqo. Там сач არ შეუხედია გვერდით იმ საჯისთვის რომელსაც აწეული ჰქონდა ეს დროშა და ჩათვალა და ცენტრში გამოიტანა და საწალი შოთა იამანიძე მივიდა და უთხრა შეხედე თამაშ გარე იყო და რატო თვლიო როგორ თამაშ აგერ მიდი გვერდით საჯდო და მივიდა იმას ჩამოწეული ჰქონდა უკვე ეს დროშა მივიდა და იმან უთხრა კიო მე აგიწიო და მეჭირაო და არ გამოიხედეო და ჩათვალეო რა მე და დააბრუნა უკან Anu gaukma, ის თავისი გადაწყვეტილება gaukma და სხვადასხვაშორის მერე გავიგეთ ზუსტად რომ ჩვენ ხომ მოვიგეთ 4-1 შემდეგ ჩემპიონობა. Აი მაგის გულისთვის იმ საჭს აუგზალეს აკლაში თამაშის მსაჯობა და რაღაც დისკვალიფიკაცია მიცეს და გაგიჟებული იყო ნუ კაც. Რა ორი საქმეა? Rato ის არ ჩამუთვალეო, rato დააბრუნეო, გაიგე? Აი ეს Ai ძალიან საინტერესო იქნება ამ თემაშიც კიდევ სხვა პერიპეტიებსაც თუ გავიხსენებთ. Თან თქვენ ორი ესეთი განსაკუთრებული გოლი გაიტანეთ ერთ საერთოდ კუთხურიდან. Ხო, 1-0 ვაგებდი და კუთხურიდან გავიტანე, გავათანაბრეთ და დამატებით დროში მეორე ბურთის და ნუ უკვე დამატებითით რომ მეორე ბურთი გაწდნენ უკვე წელში და მე მესამე მიშამც პერიხვატი გავუკეთა იქ უკან დაუბრუნდა დამცველმა და არ შეუხედია გავარდა წაართვა და შეაგდო ის კადრი ყოველას კარგად აქვს თავში რო ხელსი შენ ის დამწველი ძალიან საინტერესო მომენტია რადგან მიხვდა ყველაფერს რაც მოხდა კი როგორც გვახსოვს ძალიან ბევრი გულშემატკივარი იყო ძალიან ბევრი ხავს მოგვისმენია უბრალოდ კი ტაშკენტში სხვათაშორის აქედან კი ქართველები დამატებითი რეისი დანიშნეს რაღაც სამი რეისი მიფრინავდა თუმცა თამაშის დროს რაღაც სამი თუ წინა დღეს სამი თუ ოთხი რეისი გაფრინდა ტაშკენტში ბევრი იყო ძალიან ბევრი იყო მაყურებელი წამოსული თბილისიდან ყველას უნდოდა ენახა ეს თამაში და აი იყო რა და სხვათაშორის ჩვენ ახლა თამაშით მოვიგეთ ახლა სხვანაირად არ ჩაუმოთ ყველანაირად 1-0-ს ვაგებდით და ნუ მე გარდაც ახლა რომ შევიტანეთ ეს და დამატებით დროში მოუგეთ ესე 4-1 ნუ სხვათაშორის თქვენ რომ იცოდეთ მე იმ რა ქვია მსაჯს აუგზალეს თამაში აკლაში საერთაშორისო კატეგორიის მსაჯს უგრძალავ თამაში რატომ მოიგო თბილისის დინამო ესე იგი წარმოგიდგენია Mașina, რაღაც ისეთი სისტემა იყო რომ სულ მოსკოვის გუნდები იყვნენ ჩემპიონები. Მე მახსოვს სხვათაშორის საწალი ცხონებული ბორია პაიჭაძისგან და ავთო ღობერიძისგან რომ ჩვენც 53 წელში ჩემპიონები გახდნენ პრინციპში და გადაათამაშებიეს შეგნებულად და წააგებიეს. როგორ თბილისი საქართველო იყოს ამ ხელა რუსეთიაო და ჩემპიონიო, აი რაღაც ის იყო, ნუ რაღაც დიქტატორული რეჟიმია რო იტყვია რა. Და ჩვენ იმით გაგვიმართლა რომ აი ხრუშოვი გადამდგარი იყო და მთავრობა არ იყო და ის და მაგისტავი არ ჰქონდა თუ რუბენის დენიშნა და რუბენის დაუგზალეს მე რატომ მოაგებინე დინამოს აი ესეთი ის იყო რა დიქტატურული რეჟიმი იყო რა ამით გაგვიმართლა თქვენ ქონდათ განსაკუთრებული მანერა კუთხურის
ჩამოწოდების არა ერთი გოლი გაქვთ. კი, კი. გატანილი. ეგ სხვადასხვაურის იქნებ ხო თქვენ რანაირად თქვენ იქნებ რანაირად სხვადასხვაურის კუთხურების ჩამოწოდება მიყვარდა მე და რო კაჩალინი რომ მოვიდა 60 დასაწყისში ხო კაჩალინი მოიყვარეს კაჩალინი როცა კაჩალინი როცა მოვიდა და ნახა ჩემი ეს კუთხურების ისა აი ყოველ ვარჯიში შემდეგ აბა ილუშა ასტავა ისა დამტოვებდა თვითონ დადგებოდა დარჩებოდა თვითონ და მეტყოდა ახლა და უნდა ჩავმეწოდებია ვთქვათ გააჩნდა ახლა თუ 1 2 დღე იყო და ის 3 დღე სხვა 50 კუთხური ერთი მხრიდან 50 მეორედან ან 100 და ასე სულ აი ყოველთვის თვითონ დარჩებოდა და მეყურებდა უნდა ჩამეწოდებია რა ივარჯიშე ივარჯიშე და შედეგი გამოიღო იმან რომ შედეგი აი ჩემპიონები და ფეხბურთ შეიძლება ითქვას რომ ძალიან იშვიათად იყენებენ იშვიათად იყენებენ იმიტომ რომ კაში დარტყმის ტექნიკას იმიტომ იყენებენ იშვიათად რომ უნდა ავარჯიშო ნუ ეხლა კუთხური იცი როგორ იყო მე ეხლა სვანერად არ ჩავმართვა თითქოს მე ვტრაბახობდი მაგრამ მე როგორ ვაკეთებდი იცი აი კაჩალინმა რომ შემამჩნია იმიტომ იყო თვითონც დარჩებოდა და მე უვნებოდა აბა ილუშა აქედან ამდენი ცალი აქედან ამდენი უნდა ჩავმეწოდებია და თანს მე ვაწოდებდი ვთქვათ შემეძლო წინა კუთხეში მომეჭრა და ან შორეულ კუთხეში და აი ამან გიშველა რომ მე ტაშკენტში ერთი წელს ვაგებდით პირველი კუთხური მოვჭერი წინა კუთხეში გამოვიდა გადააგდო კუთხურზე ისევ მეორე კუთხური ჩა ისევ წინა კუთხეში მოვჭერი ისევ გამოვიდა გადააგდო და მესამე კუთხური ადრე მესამე კუთხური მე შორეულ კუთხეში და იმას ეგონა ისევ წინ და წამოვიდა წინასარ თორემ ადგილზე ყოფილიყო ხელებში მიუვიდო და ფულ წამოვიდა წინასარ მეკარე და იქ კუთხეში დარჩა შვაგზე იმაში და ამიტომ ჩაეშო ამით გაგიმართლა რა ალბათ რაღაც განსაკუთრებული დახვედრა იყო ხო მას შემდეგ თბილისში რა ჩამოხვედით? აუ თბილისში რო ჩამოვედით, ღამის 2 საათი იყო იქ სპეცრეისით წამოვედი თბილი ტაშკენტიდან და მთელი თბილისი აეროპორტში იყო მოსული რა. თვითფრინავი რომ მოაისახნა, გამოთიშა რა, გადმოვარ, გადმოცმინდა მთელი ის ამ იმასე და ხალხი, აი მთელი თბილისი იყო მოსული, ნუ. აი ხელში აყვანილი წამოგიყვანეს და გამოგიყვანეს. ხომ არ გაიხსენებით რაიმე განსაკუთრებული ჯილდო ან აკაური ხელმძღვანელობისგან ან გუნდის ხელმძღვანელობისგან თუმცა გუნდის ახლა განსაკუთრებული ჯილდო და ისინი არაფერი არ იყო ნო დიდი პატივის სემა იყო და ყურადღება იყო ეს იყო სხვადასხვის იმ სისტემაში რომ მე ყურადღება ძალიან დიდია პატივის სემა ხო და სხვადასხვის რო იცოდეთ მაშინ ცეკას პირველი მდივანი იყო პავლისა ჟავანაძე ვასილ პავლოვიჩის ჟავანაძე ძალიან ისე თბილი და კარგი პიროვნება იყო და ჩვენ ისა რა ქვია ჩემპიონები რო გავხდით მაშინ ოქროს საათი და ის რა ვარცა გამხელა ფასები ქონდა 1600 და იზღირდა და ოქროს საათები დაგვაჯილდოვა თვითონ თავის კაბინეტში ზეკაში მიგვიყვანა მთელი გუნდი და თვითონ გადმოგცა და მოგვილოცა რა ჟავანაძე ვასილ პავლოვიჩ პავლოვიჩ ძალიან თბილი პიროვნება იყო ისეთი რომ მეტი რო არ შეიძლება რა ისე გვეფერებოდა რომ აი და ისეთ მადლობას გიხდიდა რომ თქვენო რას ამობო გამახარეთო და ძალიან კაი პიროვნება ოქროს საათები დაგვაჯილდოვა მაშინ ის ოქროს საათი მაღაზიაში ღირდა 1650 მანეთ 1650 მანეთი მაშინ ფული იყო დოლარი ვისუნდოდ ახლა უნდა თო მაშინ 30 კაპიკი ღირდა დოლარი ყველგან ეყარა დოლარი თუ ვინო და იყიდი 30 კაპიკად მაგრამ ვიდრაში ა ხო ვისუნდოდ არავინარ მე არ იყიდებოდა დოლარზე არაფერი მოსკოვში თუ წახვიდე 1966 წლის 22 სექტემბერი ეგეთი ლეგენდარული თარიღი არის ჩვენი მეზობელი ქვეყნისთვის ხუთი ბურთი ხო ძალიან საინტერესო და უკვე ძალიან სახალისო თემაც არის ანუ თქვენ გაიმეორეთ ერთგვარი რეკორდი ხუთი გოლი თქვენამდე მხოლოდ ერთ ფეხბურთელს ჰქონდა საბჭოთა კავშირში გატანილი თუმცა ამ რეკორდი თქვენ გააუმჯობესეთ იმდენად რამდენადაც ეს ხუთი ბურთი 27 წუთის ინტერვალში გაუტანეთ ერევნის არარაც აი თუ შეიძლება ეს ისტორიაც რომელიც უკვე მართლა ლეგენდარული ისტორია ესეც რო გაიხსენოთ. Ну, ახლა გამიხსენოთ მეორე ტაიმის მახსოვს ის რომ 28 წუთზე ამბობ თქვენ? 27 წუთის განმავლობაში მეორე ტაიმში. აი მეკეთვით ახლა მე დამამახსოვდა იმით რომ გამო მეორე ტაიმში იყო ეგა ხუთივე. რო გამოვდიოდით ტაბლო შევხედე და ტაბლოზე ეწერა პირველი იყო მეხუთე წუთი.
მეხუთე წუთი. Და მეხუთეზე დამახსოვრდა იყო 28 წუთი. 23 წუთია პრინციპში. ამით დამამახსოვრდა მე, მაგრამ პრესამ გაზეთებმა მე რაღაც სხვანაირად დაწერა. მე ის პირდაპირ პირველი მეხუთე წუთი და 28 წუთი ეწერა მეხუთე წუთი. ამით დამამახსოვრდა მე, რომ რო გამოვდიოდით იმიდან მინდვრიდან არა, პირდაპირ შევხედე ტაბლოს. პირდაპირ არკის ქვემოთ რო ტაბლო იყო, დიდი ტაბლო, აი შევხედე. პირდაპირ ცენტრალში იმიდან გამოარჩა. პირდაპირ ეწერა მეხუთე, ამით დამამახსოვრდა მეხუთე და 28 იყო მეხუთე წუთი. აი ამით დამამახსოვრდა. რაიმე განსაკუთრებული მომენტი არ იყო თამაშის დროს, ან მეტოქი გუნდის მხრიდან, როდესაც ერთი გოლი შეაგდეთ, მეორე, მესამე. არაფერი, სხვადასხვაშორის. სხვადასხვაშორის რა იყო, იცი? მე ექვსე ბურთსაც ვაგდებდი მე. იქ მიშა გავიდა საწყალი მესხი და დაარტყა და იმას მოხდა, რა ქვია, ძელს მოხდა ბურთი და აქეთ გამოგორდა და მე მივიღე. Და მეკარე იქეთ იყო გადამდა ცარიელ კუთხეში აქეთ და უნდა დავარტყა, შევაგდო, აი რა 11 მეტრიანთან ვიყავი რა. Და ხედა უკლინა გაომიხდა ილიადი და წამართვა ბურთი და ცარიელ კარში დაარტყაში დაგას მოარტა. მე ცარიელ კარში. გამომეკიდე მე უთხარი შეუნამოსო რა ქეი მეთქინა. გამაჩერა, მომიტრია და რა სულ შეგინდა შეყარო ბურთებიო და გამჩერდი. ვერაფერი ვეღარ უთხარი. ამ მატჩის შემდეგ როგორც ვიცით, ბევრი სახალისო ისტორიები იყო. ამ მატჩის შემდეგ იყო მთელი ისა ბავშვებს აძინებენ ერევანში, დაიძინეთ რომ დათუნაშვილი მომავალ. მე რო მეუბნებოდნენ ტირში შენი სურათი აქვს თუ სასომხეთშიო, მე მგონა შაყირობდნენ და მართლა ქონიათ, იმიტომ რომ მაშინ ვაჟა-ფშაველაზე ცხოვრობდი და ჩემი კარის მეზობელი იყო გია და ჯემალი ზენაიშვილები, ძმები, კარგი ბიჭები იყვნენ და აი გია ზენაიშვილი მაშინ ჯარში იყო წასული და ლეინაკანში მსახურობდა, ლეინაკანში. კარის მეზობელი რა, ლოჯიდან ლოჯში გადავდიოდი, ერთ ძალიან თბილი ბიჭები არიან რა, ახლა დიდი ღომი ცხოვრობენ. ხო და ძალიან თბილი ურთიერთობა ჰქონდა მეზობლები. ხო და მაშინ ისა ლეინაკანში მსახურობდა და 6 თვის შემდეგ თუ რაღაცა დაუმთავრდა, ჩამოვიდა. მაშინ მითხრა თვითონ, მე რომ მეუბნებოდნენ ასე სასოფლოში ტირში აქვს, ეს კი ვიცოდი რომ ბავშვებს აშენებენ, დაიძინეთ რომ დათუნაშვილი მოვა კი, მაგრამ ტირში რო აქვს, მე ვფიქრე ტირში რა უნდა და აი იმან მითხრა რომ ილიაო, ისო ერთი ჩემი მეგობარი გავიდა, იო რაღაც მივლინება რო აქვს რაღაცა 1 საათი ან 2, მივიდაო რაღაცა ტელეგრამა უნდა გეგზავნა სახლში გაგზავნაო და მოვარდა და მითხრა გია წამო რა იყო, წამო ბიჭო, ილო სურათი ტირში იმხელა რიგი დგას რომ მე ვერ შევიდი. წავედი და ნახე მართლა რა იყო ჩემი სურათი, მართლა ქონიათ რიგი იყო, ყველა გასროულებოდა. ეკეი ყოფილა ესე რა. ამ მაგ წელიწადს 1966-ში იმავე სეზონში თქვენ ბომბარდირი გახდით. კი, ბომბარდირი ციფრთით გავხდით. საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის, ალბათ ეს ძალიან აღსანიშნავია, იმიტომ რომ ხშირად არ ყოფილა რომ ქართული ფეხბურთელი გამხდარა. კი, კი. საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის ბომბარდირი. კი, მიშველა იმან. ხუთმა ბურთმა. კი, ალბათ ესეც ერთ-ერთი ისეთი აღსანიშნავი მომენტი არის. კი, ბომბარდირი 66-ში გავხდით, 20 ბურთი გავიდა. 20 ბურთი გავიდა. და 22 თამაში 20 ბურთი. ასევე მეორე ნომრად დაგასახელეს 23 საუკეთესო ფეხბურთელში მაგ წელიწადს, თორე 2 წლით ადრე 1964-ში ციყავით დასახელებული 23 საუკეთესო ფეხბურთელ შორის უბრალოდ ამ წელს, როდესაც ბომბარდირის გახდით და ერევანის გაახარეთ, მეორე ნომრად ვიყავით დასახელებული 23 საუკეთესო ფეხბურთელში. ორჯერ ორივეჯერ ვიყავი 23 საუკეთესო და ორივეჯერ მეორე ნომრად ვიყავი. მარა ცოტა ისეთი ის იყო, ხო იცი, შოვინიზმი იყო ის, რომ ბომბარდირი გავხდი პირველი ისა და პირველ ნომრად დატოვნდა ესაღლება, როგორო არ შეიძლებაო ქართველი პირველი. ხო საინტერესოა, ხომ გახდი ბომბარდირი, თუმცა მაინც არა პირველ ნომრად. არა პირველ ნომრად, ხო. ხო, დავარი საქმეა. საწყალი ბიჭო, მიშა მესხი და სლავა მეტრეველი პირველ ნომრები არ იყვნენ, კაცო? კაცი, მიშა იყო მსოფლიო ნაკრებში შეყვანილი, კაცო. არ გაუშვეს. სამწუხაროდ, ალბათ მსოფლიო ფეხბურთის ისტორიაში ყველაზე ძლიერი იყო შემადგენლობით ექვსმსოფლიოს ნაკრებში. რა თქმა უნდა, ყველაზე ძლიერი და თანც შეიყვანეს, მე გავიგეთ, მე გაიგო მიშამ საწყალმა. შეუყვანიათ ინგლისის 100 წლისთავი რო იყო მსოფლიო ნაკრები, ინგლისს ხო ითამაშეს. ყველაზე ძლიერი. და მიშა მესხი გამოიძახეს თურმე და დამალეს ტელეგრამა.
Levyashini iqo tsaragzaobi. Kitkhra, mere ya chveni treneri iqo Kachalini mash, naba chveni khovit da Kachalinima gaigo me ro tsavida i federatsiashi akhlobleb qavda i matma utkhres. Ai telegrama movida rome Mishamesxio gamozakhlebulia soplio naklebshi Englishi, Londonshi. Soplio imaze, englezii s-au crebat, soplio n-a crebat, sunt de tamașos. Asit listavis, iubile. Suvela, suvela, hoda, da umalie, cartelul a toga ușurat. Da, s-a putut ca și de mere, ca cel mai tvitant cu arai, cu tras federat, s-a ca și soplio ima. S-a putut ca și de mere, ca unda opil, oda ca moi zahres, mere, iași. Da, iași mi da. Anu, iași mi. Iașini are o smagiurăță. Mesh este smagiurăță. Vigața, vigața, da, copilul, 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 Arica, arăv, o gata, vine arăv, au gasit. Aba, mă gata, unde sunt? Titan, mișa, s-o trezește. Când te-au obișnuit, șemdeg, salia, pe urma varsculă, mai ies pareze, din amușel, pe urma varsculă, mai ies pareze, din amușel, pe urma varsculă, mai ies pareze, din amușel, pe urma varsculă, mai ies pareze, Opet, când a perit nana, a fost în setină, a fost în Ai trevandel din amozet, mindat, ori o deset cu dagă, cât hot, rasit hodit, trevandel kunze. Sairtot, oltui, soici, oela dros, haus, tavisi, sau kete soda, isoda. Imdroistuis, tu ai cenui, avit sau kete soda, am droistuis, esenire, sau rogor, ce leva, mi-o tvarom, cenu, magrebi, avit, tu providre, esenire, ar ce leva. Ela dros am stavit sau ketis. Camodis, domne, la Androis Hal sunda, bodișim apatie, da, se ghi, ce a purtut pale și locul, gata, tamașe, da, Androis Hal, se ghi, ogarghi, Androis Hal, se sari, se sari, ar și ele, se da, ne barom, ai se, ela dros am stavit sau ketis. Ai tu când gadmo să ai tine trevandel bunze, razgoit cu tine, trevandel dinamoze, razgoit cu tine. Trevandel dinamoze, nu, și ele va, e tu asi, si, nu, e la, nu mi-ți rănen, magram, iz dinamo arari, someli ciho, oveltus. Magram, imedi maxom, iz dinamo, e kneba, oveltus, iz dinamo, romeli ciho, da, arista, e kneba. Ai ახალი ხელმძღვანელობა ხო დინამოს უკვე ცდილობს და კარგია შრომელი ხალხია და ცდილობენ რომ დინამო ისევ დადგეს იმ როიტყვიან ფეხზე როგორიც იყო და არის და იქნება ყოველთვის დინამო რასამოყვაც რა ისტორია მთელი ფეხბურთის ნუ ახლა თბილისის დინამო ახსენო საწალი და შეიძლება არ გაიხსენო ბორია პაიჭაძე და Aftandil Hogoberidze, dar aveți Romeliara, nu Margania, dar aveți numiți în el, o las verice amotri. Cați Romelisat, Pehburtis, Caruzo și Erpes, cați. Pehburtis, Caruzo și Erpes, Boria, dar avari să cmie. Aia se e cura, dar am sistemul e cu mașini, se tirome, comunistul, regimul, comunistul, da, arușe, pentru că tavi sunt liberă cu peligo. Albat, ce ni dinamo da, nu-ți poți da tipul, o lăsa să vorbești cu dinamo da, ți-a solida. Te-l s-o vreba să mă uiți obden, da? Capitem să care ai gândit, milionem să ai gândit. Și coiți rog, da, ce ni capitem să goazile de da, ce ni milionem im, tau roba zmi cont. Aia zic. Adre, maxus me, stați boria pe aici, azi din gând, o beriți de gând, ca gonili mă. Și mă s-a vlis, a gata procente copilă, da. Mașin, Asia ta si anima urebiliani stadioni, o Leningradci. Kirovi sa hlubi stadioni o așel, Asia ta si anii o. Lușinic e bine, o samus da hutmeti ta si an. Da, vela Leningradci, iclav da, viclav di tav, spune, și mă s-a vlis, o iangari, și-a vrut să sami ata hutas manețo, viclav di tertio. Bogebaze Leningradci. Da, mere, Leningradele ma, ici vleso. Rom, ăla o achiclav, stau soc, ăla s-a cunda, bogebau. Hoda, scoate și ori, zrășem țic, da, mere, puli, atasi roga hade, sa asilari, ai mere și am, ai vestă, da, ați eses. Iho, isa, ara umagles, otmoci manetisa.
80 მანეთი იყო გამო შემოსავალი რო იყო ნორმალური 80 მანეთი გვეწერებოდა თითოს და იქიდან ხელზე ვიღებდით 67 მანეთს და მახსოვს ერთი მოსკოვში ლუჟნიკებში ვითამა ოქტომბრისთვის სიცივე იყო და ხალხი არ იყო ლუჟნიკებში მოვიგე და რო ჩამოვედით თენგიზა იყო მაჭავარინი ადმინისტრატორი წავიდა გამოიტანა ფული და თითოზე გამოწერილი იყო 3 მანეთი და 55 კაპიკი ჩემალაზე ინგლისური რა ენა ქონდა საწყალში ისეთი რა იუმორისტნობა ქონდა და თენგიზ მაჭავარიანი იყო ადმინისტრატორი და ის არიგებდა ფულს და მივიდა მოუწერა ხელი და ეუბნება თენგიზ არ მინდა მე ეს ფული ჩუქნი მთავრობას გადაურიცხებ და უბრალოდ 3 მანეთი უკან ხო იუმორის ის ქონდა რა საწყალში ისეთი აი თვილი პიროვნება იყო აი ეს იყო რა სისტემა იყო ისეთი თორემ სიბერისთვის ერთ ორ კაპიკ შევინახავდით მაინცაც ავარი საქმეა ნუ ამ ხელა ისა და კაპიკებს იძლევოდნენ საზოგადოდ მიმდიოდით ორგითა გვეკუთვნოდა 1000 დოლარი 100 დოლარს იძლევოდნენ მერე გვითხრა ერთმა იქავობა რომ თელ იმას ინახავდა სპორტსმენების ხარჯზე. ანუ როგორ ვარსკვლავო შემოსული. ხო, თანაც მე ზუსტად დავწუნდი იმაში რომ შოთა ლომიძე ჩემი მეზობელია და მსოფლიო ჩემპიონი რო გახდო, მსოფლიო ჩემპიონს ოფიციალურად ეკუთვნოდა 50000 დოლარი. ვიცეს 5000 რუსული მანეთი. წარმოგიდგენია? და მე თქვენს რომ აი ამ მთელი მსოფლიო ჩემპიონებიდან აქედან მოჭიდა ყველადგან ეს ფული გროვდება კაპიკი ბიუჯეტიდან და თელაგან ნახო. ნუ სისტემა იყო ისეთ კომუნისტური რეჟიმი იყო და აი ესე აკეთებთ. რას? აბა ეს სისტემა რო არ ყოფილიყო, იმიტომ თქვი, სიბერისთვის ორ კაპიკ შემინახავდით, მაინცაც 10 წელი ვიყავი დინამოში რავით, უმეტესად ვიგებდით და მოგებაზე ეხლა კაპიკებს ისლეოდეთ და კაპიკები ღარიბობდა. თქვენ ძალიან ბევრი ვარსკვლავის გვერდით გაქვთ ასევე. კი. დავარი საქმეა, მსოფლიო ვარსკვლავები, მიშა მესხი, სლავა მეტრეველი, შოთა იამა, სერგო კოტრიგაძე, რა ვიცი, გიორგი ციჩინავაგინდა თუ რომელი ერთი გინდანო. თითქმის ყველა საკავშირის ნაწილი ზეული. ყველა თითქმის მართალი ხართ. ყველა მაშინ იმ პერიოდისათვის იყო რა. ესეთი ცირედი საჩუქარი გაგკეთოთ. ო დინამოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნომრით ასე ვიყავით. და უსურვებდით დინამოს მაშინ ბოლო შეკითხვას კიდე. დინამოს უსურვებდით კარგად ყოფნას და სულ ყოფილიყვეს მაღალ დონეზე და იმ მაღალ ამპლუაში, რომელსაც თბილისის დინამოს ეკადრება.